კუთხეები გაუჩინა ამ თავის ბრილიანტს. Sasha Korsantias, პირველად დიდი ხნის წინ, მოსკოვის კონსერვატორიის დიდ დარბაზში მოუსმინა. Ის უკრავდა პროკოფიევს. Მე გამაოცა ახალგაზრდა პიანისტის შესრულების სტილმა და მანერამ. Ის გამოირჩეოდა ემოციური დატვირთვით და ვირტუოზული შესრულებით. Ჩემი აზრით, Sasha Korsantia იმ მუსიკოსებს ეკუთვნის, რომლებიც არ ჩერდებიან მიღწევებზე და ისწრაფიან სრულყოფისკენ. Ამასავე მიგვანიშნებს Sasha-ს და ლექსო თორაძის შემოქმედებითი მეგობრობა, მათი ერთობლივი პედაგოგიური მოღვაწეობა ლექსო თორაძის მიერ დაარსებულ საუსბენდის მუსიკალურ აკადემიაში. Აქ განსაკუთრებით ეხმარებიან დამწყებ, ნიჭიერ მუსიკოსებს საქართველოდან. Sasha Korsantia თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი პიანისტია. Მისი კონცერტები დიდი წარმატებით, სრული ანშლაგით მიდის მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. Sasha-ს პიროვნული და საშემსრულებლო მომხიბვლელობა იპყრობს მსოფლიოს საუკეთესო საკონცერტო დარბაზებს. Wind blows, honeymooners at last alone, feeling far above par. Oh, how lucky we Мапатиет, мапатиет, чем им брали я. Сотовичкарин.
შეიძლება კიდე ერთხელ. Ovel için mi sen?